ბათუმი ახალციხის დამაკავშირებელი გზის სოფელ დიოკნისის მონაკვეთზე მეცხრული პროცესი განვითარდა, რის შედეგადაც საავტომობილო გზა გადაიკეტა. რა ვითარება ამ დროისთვის ხულოს მუნიციპალიტეტში? ინფორმაციას ხულოს მერისგან გოჩა მელაძისგან მოვისმენთ. მოგესალმებით, ბატონო გოჩა. მოგესალმებით. ბატონო გოჩა, რომ გითხრათ, როდის ჩამოწვა მეწყერი და რა მდგომარეობა შეიქმნა შედეგად სოფელში? გუშინ დაახლოებით დღის პირველ ნახევარში წვიმის შედეგად განვითარდა მეწყრული პროცესები. ჩაიგეთა ცენტრალური გზის 92 კილომეტრი, ფაქტიურად გზის მთავარი ნაწილი ჩამოშლილია. ამ დროისთვის აქ მობილიზებულია საქართველოს საგზაო დეპარტამენტის თანამშრომლები, არ მუნიციპალიტეტის შესაბამისი სამსახურის თანამშრომლები. ხედავთ ალბათ კადრში ჩანს, რომ მუშაობს ტექნიკა, აქტიურად მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები და ვარაუდობთ, რომ დღის ბოლოსთვის უკვე შესაძლებლობა გვექნება, რომ დროებითი გზა დროებითმა გზამ დაიწყოს ფუნქციონირება და მოსახლეობას გადაადგილებაზე შეფერხება არ ქონდეს. ბატონო გოჩა, ამ დროისთვის არის თუ არა შეფერხება, აი მოსახლეობა რითი გადაადგილდება? ამ დროისთვის მინდა გითხრათ, რომ აქ შესაძლებლობა არის, რომ შემოვლითი გზის საშუალებით ეგრეთ სოფელ კორტოხიდან რომ გადაადგილდნენ. ჩვენ ეხა პირადად ადგილზე ვართ, ვათვალიერებთ ვეცნობით სამუშაოებს. შემდგომში გადავალთ და იმ ალტერნატიული გზით გადაადგილება შესაძლებელია, ამიტომ მოსახლეობას რომ ვთქვათ, შეფერხება არ აქვს. ბატონო გოჩა, შექმნა თუ არა სატრანსპორტო მიმოსვლის შეფერხება სკოლებამდე ან ბაღებამდე მისვლის პრობლემა? არა, ამ დროისთვის აქ სატრანსპორტო გადაადგილებაზეა საუბარი. რაც შეეხება ქვეითად გადაადგილებას, ამ კუთხით შეფერხება არ შექმნილა. ბატონო გოჩა, როგორ გადაადგილდებიან ტურისტები აი კურორტის მიმართულებით? ამ დროისთვის ტურისტები არ ვერ გადაადგილდებიან ცენტრალური გზით. ანუ შეფერხებულია? დი, აქ შეფერხება გვაქვს ცენტრალურ გზაზე, როგორც თავიდანვე დაგიდასტურეთ, მაგრამ ალტერნატიული გზის მეშვეობით, ეხა ადგილზე პირადად დავათვალიერებ, უკვე გავივლით სადმე პრობლემური მონაკვეთი ხომ არ გვაქვს, ტურისტებს შესაძლებლობა იქნება შეუფერხებლად გადაადგილდნენ კურორტის მიმართულებით, ასევე კურორტიდან ქალაქის მიმართულებით. და როგორ ფიქრობთ, ალტერნატიული გზა როდის გაკეთება, როდის შეიძლება მოსახლეობას ალტერნატიული გზის გამოყენება? ეს სოფელ კორტოხში, მაგრამ პირადად გვინდა რომ მივიდეთ, დავათვალიეროთ, რომ რაიმე შეფერხებას ხარვეს ხო არა გადგილი. საუბარია და ამ ეტაპზე რამდენი ერთეული ტექნიკა მუშაობს და საკმარისია თუ არა ეს რაოდენობა იმისთვის, რომ დღის ბოლომდე მოხდეს აი სატრანსპორტო მიმოსვლის აღდგენა? ტექნიკის მობილიზებასთან დაკავშირებით შეფერხება არ გვაქვს, ტექნიკა მობილიზებულია, მუშაობს ფიზიკურად, რა რაოდენობის ტექნიკასაც შეუძლია მუშაობა, აქ ადგილზე არის. ამიტომ ამ ხრივ შეფერხება არ გვაქვს. გასაგებია. მადლობა ბატონო გოჩა. დაგემშვიდობებით, მაყურებელს კი შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში ხულოს მუნიციპალიტეტის მერი გოჩა მელაძე საუბრობდა. განვაგრძობთ გამოშვებას.